ოჯახური ძალადობის შემთხვევების სტატისტიკა მზარდია. ამაზე მეტყველებს 2017 წლის 9 თვის მონაცემები, რომლის მიხედვითაც ოჯახური ძალადობის ფაქტზე საგანგებო სიტუაციების სამსახურში 9000-ზე მეტი შეტყობინება დაფიქსირდა. ძირითადად ძალადობა ქორწინებაში მყოფ ან განქორწინებულ წყვილებს შორის ხდება. მსგავსი პრობლემები 2018 წლის დასაწყისშივე დაფიქსირდა. მეუღლეებს შორის უთანხმოება ცივი არაღის გამოყენებასა და ფიზიკურ შეურაცხყოფაშიც გადაიზარდა. რა ხდება ამ კუთხით დეტალებს უკვე გიორგი ხუხიას რეპორტაჟში ნახავთ. 2017 წლის 9 თვეში საქართველოს მასშტაბით ოჯახური ძალადობის შესახებ 112-ში 9616 შეტყობინება შევიდა. ყველაზე მეტი 4436 შეტყობინება თბილისიდან დაფიქსირდა. საგანგაშოა მონაცემები 2018 წელსაც. 22 წლის დეაგო შხეთელიანს ყოფილმა მეუღლემ 3 იანვარს ცემა. ნაცემია მისი მამაც. მამაკაცის დაზიანებები იმდენად მძიმე იყო, რომ ქირურგიული ოპერაცია დასჭირდა. ბრალდებულმა ყოფილმა მეუღლემ დანაშაული აღიარა და ქუთაისის საქალაქო სასამართლო მის ჩარიმის სანაცვლოდ გაათავისუფლა. დაზარალებულმა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება სააპელაციოში გასაჩირა და ცოლზე მოძალადე მამაკაცის სასამართლოს დარბაზშივე დააკავეს. ადრეც ჰქონდა ამას ადგილი, უშუალოდ 2017 წლის განმავლობაშიც, კერძოდ კი შემაკავები ორდერიც იყო გამოცემული, თუმცა ეს პიროვნება მაინც აგრძელებდა გარკვეულ სიტყვიერ შეურაცხყოფას ქალბატონ დეას მიმართ. ამ პიროვნებას აქვს ორი ბრალდება, ერთი არის როგორც დეას მიმართ, ასე მამამისის, ითვალისწინებს როგორც საზოგადოების საზოგადოებრივ შრომას, ასევე თავისუფლ საქმეთასაც. ბევრჯერ ყოფილა ფიზიკური შეურაცხყოფა მისი მხრიდან, თუმცა იყო ესეთ ფრაზები: აბა დამიმტკიცე, მუქარები იყო ფსიქიატრიულში გამომწყდევით მემუქრებოდა, ციხეში ჩასმით, გამწარებით. კიდევ ერთი ფაქტი ოჯახური ძალადობის შესახებ. ამჯერად რუსთავში სამართალდამცველებმა 1991 წელს დაბადებული პირი დააკავეს. მამაკაცი 9 თვის ორსულ მეუღლეს ფიზიკურად გაუსწორდა. დაკავებულმა მსგავსი ქმედება გასულ წელსაც ჩაიდინა, რის გამოც პოლიცია მას შემაკავებელი ორდერი გამოუწერა. მორიგი ძალადობის შემთხვევა 11 იანვარს დაფიქსირდა. ყოფილი ქმრის მიერ დაჭრილი 32 წლის ქალი ამ დრომდე კლინიკაშია. მისი მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. პაციენტს ცივი არაღით მრავლობითი ჭრილობები აქვს მიყენებული. დაჭრილია მისი მეგობარი მამაკაციც. ძალადობის სტატისტიკის საგანგაშოდ ზრდაზე არასამთავრობო სექტორში საუბრობენ. მესამე სექტორში მიაჩნიათ, რომ სამართალდამცველებს უფრო მეტი მოქალაქე მიმართავს, რაც ცნობიერების ამაღლების შედეგია. თუმცა რეგიონებში სიტუაცია ბევრად რთულადაა. თბილისში უფრო ეფექტურად ხდება რეაგირება ძალადობის ფაქტებზე ვიდრე რეგიონში. აქტიურად მუშაობთ ჩვენ მაგალითად იმერეთის რეგიონში, სადაც განუწყვეტლივ გვითითებენ, რომ პოლიციის მხრიდან არ ქონდა არ მოხდა რეაგირება ძალადობის ფაქტზე, ან არასათანადო რეაგირება იყო. შესაბამისად, სამართალდამცავ ორგანოებს განსაკუთრებით მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს რეგიონებში, რომ მათი მუშაობა ეფექტური გახდეს, როგორც მინიმუმ ისევე ეფექტური, როგორც ეს თქვათ თბილისში არის. სახალხო დამცველის მოადგილე აცხადებს, რომ ოჯახური ძალადობის შემთხვევებისას პოლიცია შემაკავებელ ორდერებს გამოსცემს, რითაც მსხვერპლი დაცული მაქსიმუმ 30 დღით არის. განმეორებითი ძალადობის პრევენციას კი ეს ვერ ახდენს. სამწუხაროდ საქართველოში ოჯახში ძალადობას კვლავ დიდი მასშტაბები გააჩნია, საკმაოდ ხშირია ძალადობის სასტიკი ფორმები, როგორიც არის მკვლელობის მცდელობა, და მიმდინარე წელს არაერთი ასეთი შემთხვევა დაფიქსირდა. პრობლემას წარმოადგენს განმეორებითი ძალადობის ფაქტების პრევენცია და ჩვენ ვიცით ისეთი შემთხვევების შესახებ, როდესაც მსხვერპლს მიმართული ჰქონდა პოლიციისადმი, თუმცა ვერ მოხერხდა მისი დაცვა სხვა სასტიკი ძალადობის ფორმებისგან. გასულ წელს ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მომზადებული ახალი კანონი დამტკიცდა. მთელ რიგ რეგულაციებთან ერთად გაფართოვდა იმ პირთა წრე, ვისაც შეუძლია სამართალდამცველებს მიაწოდოს ინფორმაცია ძალადობის ფაქტების შესახებ. მიუხედავად ამისა, არასამთავრობო სექტორში მიაჩნიათ, რომ კანონის აღსრულება სუსტია და პრევენციისთვის უფრო ეფექტური მექანიზმებია საჭირო.